სკანდალების კვირა თავდაცვის სამინისტროში თემა ნომერი 3 ორფოლოს პოლიგონზე გარდაცვლილი ჯარისკაცის ოჯახი თავდაცვის მინისტრს და სამინისტროს უპირისპირდება. სამხედროს ოჯახის წევრები ამბობენ, რომ სამინისტრომ და ექსპერტებმა სამედიცინო დასკვნა გააყალბეს იმის გამო, რომ შემდეგ ოჯახისათვის კომპენსაცია არ გადაეხადათ. ჯარისკაცი ოჯახმა დილით წვრთნებზე გაუშვა. მეორე დღეს კი ოჯახში ის გარდაცვლილი მიასვენეს. სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნაში კი ჩაწერეს, რომ სიკვდილის მიზეზი სამედიცინო სპირტის მიღება გახდა, არამაც გულის შეტევა გამოიწვია. ოჯახი ამბობს, რომ ამ ჩანაწერმა დატრიალებული ტრაგედია მათთვის ორმაგად მძიმე გახადა. ახლა ისინი ცხედრის ექსჰუმაციას მოითხოვენ იმისთვის, რომ სიმართლე დადგინდეს და თავდაცვის სამინისტროს უპირისპირდებიან. ოჯახის წევრები ამტკიცებენ, რომ ამ უწყებაში პრაქტიკის სახე მიიღო, როდესაც სამხედროების პირად მონაცემებში ცდარი დეტალები იწერება, ის გამოც თავდაცვის სამინისტრო პასუხისმგებლობას თავიდან იხსნის, რომ შემდეგ ოჯახებს კომპენსაცია არ გადაუხადოს და აღარც მცირეწლოვანი ბავშვების მომავალს ეისრუნოს. არ დავკო, შეცვალე ბოლოს თემანდები ძოლე. რომ ჩვენ შვილის სიმაღლეს გამოაშკარავთ. არავის არ შეფლაჭადა. მეომარი, გმირსად მომდეცა ბაღარი, ნოჩდა პრაქტიკა გამომიყვანეს საკანი. დამსახურში, ხამისად გოდო არ დამაგმიანდეს, ხუნდაშას რა გიშასვალ. შვილო. შემოგიდი შვილო. შემოგიდი შვილო. შულმკვდარი მამა ამტკიცებს, რომ თავდაცვის სამინისტრომ გარდაცვლილი ჯარისკაცის ექსპერტიზის დასკვნა გააყალბა. იმის გამო, რომ აგვისტოს ომის მონაწილის ოჯახისთვის კომპენსაცია არ გადაეხადათ. კაპრალი მირზა ჩაჩუა ორფოლოს პოლიგონზე სამხედრო თვითნების დროს დაიღუპა. ისწავლების დროს შეუძლოდ გახდა და კლინიკაში ვიყვანამდე გარდაიცვალა. თუმცა ექსპერტიზის დასკვნაში ჩაწერეს, რომ ჯარისკაცს გულის შეტევა ალკოჰოლის ჭარბი დოზის გამო დაემართა. აქ არის ექსპერტიზები, აქ არის იქ ყოფნი თანამშრომლები, რომლებიც მის გვერდით იყვნენ, მის გვერდით ზინავდათ და მოვიდა ასეთი ცრუ ჩვენება. მე არ ვეთანხმები ამ დასკვნას. ექიმის ადასტურებს თვითონ მან ჩაუტარა პირველადი დახმარებები, მე პირდაპირ ჩემი ენერგიით პირში იმას არავითარი ალკოჰოლის სული და არავითარი რამ იმას არ ქონდა, არავითარი რომ პირს უბერავდი ასლაპარაკოს ექიმი და ის სამხანაგები, რომლებიც ის გვერდში იწვენ და მის კარაფში იყვნენ, იგენი ასე ამბობენ, რომ არავითარი დალევა და არავითარი მის ქვეშ არ ყოფილა ჩემი შვილი. ექსპერტ ციური მიქაბერიძის ხელმოწერით შედგენილ დასკვნას ოჯახი არ ეთანხმება. გარდაცვლილი ჯარისკაცის მეუღლე ამტკიცებს, რომ ექსპერტიზის დასკვნა სამინისტროს მაღალჩინოსნების მითითებით გაყალბდა. მას შემდეგ, რაც დოკუმენტში გაჩნდა ჩანაწერი, რომ ჯარისკაცის სისხლში ალკოჰოლი აღმოაჩინეს, სამინისტრო გათავისუფლდა ვალდებულებებისგან, ოჯახისთვის კომპენსაცია არ გადაეხადა. კურიერთან თვითნების დროს გარდაცვლილი ჯარისკაცის მეუღლე სკანდალურ განცხადებას აკეთებს და ამბობს, რომ მინისტრ ლევან იზორიას მითითებით ჯარისკაცების ექსპერტიზის დასკვნებში მცდარ მონაცემებს განზრახ-წერენ. ამით სამინისტრო ვალდებულებას იხსნის, შემდეგ ოჯახებს ფინანსური დახმარება არ აღმოუჩინონ. გარდაცვალების დრო არის 8 საათი და 45 წუთი. რა დასკვნოდა თუ ექსპერტმა? გულ-სისხლ ძარღვთა შევიწროვება, ალკოჰოლი, დალევა დაუფიქსირდა 2,49. სამედიცინო ეთილის სპირტი, როდესაც მირზა ჩაჩუა საერთოდ არ სვამდა და რა მიზნით, რატო დაწერეს ეს დასკვნა? თქვენ რა ეჭვები გაქვთ, რატომ ჩაწერა ექსპერტმა? ეს იმიტომ ჩაიწერა, რომ ოჯახისთვის არ გადმოესწათ კომპენსაცია. ვისი პასუხისმგებლობას ფიქრობთ, რომ შეიძლება დადგეს ამ საქმიდან გამომდინარე? თავდაცვა, სამინისტრო. მინისტრი. თვითნების დროს გარდაცვლილი კაპრალის ოჯახის წევრები დამოუკიდებელი ექსპერტიზის ჩატარებას ითხოვენ. ოჯახი მზად არის სიმართლის დასადგენად ცხედრის ექსჰუმაცია მოახდინოს. სოფელში სადაც მირზა ჩაჩუა გაიზარდა, ამბობენ, რომ გარდაცვალების მიზეზად ალკოჰოლის ზემოქმედების ჩაწერა დასკვნაში ტყუილია. დედის გარდაცვალების დღეზე დედის სასმისიც არ დაულებია. ამის შემდეგ როგორ უნდა ვთქვათ, რომ მირზა იყო სამხედრო ნაწილში მთვრალი და ამოუვიდა მაგას დასალებ. ეს არის აბსურდი, ეს არის შექმნილი რაც უნდა დრამა დადგმული, რომ არ გაიცეს ოჯახს, არ მიეცეს მის არასრულწლოვან შვილებს, არ მიეცეს კომპენსაცია. ჩვენ მთელი სოფელი ფეხზე დავდგებით. რა თქმა უნდა, ბოლო ლუკმას ალბათ ყველა გავიღებთ მირზას ოჯახის გულისთვის და მირზას შვილების გულისთვის. სიმართლის დადგენის მიზნით ყველა გავიღებთ, მოვითხოვთ თუ დადგინდება სიმართლე თუ არა და მოვითხოვთ
გვამის ხელახლა ექსჰუმაციას და შემდეგ გავასაჩივრეთ სტრასბურგში, რათა დადგინდეს სიმართლე. სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში მირზა ჩაჩუას ექსპერტიზის დასკვნის გაყალბებას უარყოფენ. სახელმწიფო ექსპერტიზის ცენტრში ამბობენ, რომ სამხედრო სისხლის ნიმუშები შენახული აქვთ და მზად არიან განმეორებითი ექსპერტიზა ჩაატარონ. გამომჟღავნდა შუალედურ საექსპერტო დასკვნაში, რომ სისხლში აღმოჩნდა 2,49 ნიასედი პრომილეს სპირტი, ეთილის სპირტი. გარდაცვალების მიზეზად მიჩნეულია, რომ მირზა ჩაჩუას სიკვდილის მიზეზია გულ-სისხლძარღვთან მწვავე უკმარისობა, მიოკარდიციტების მწვავე იშემიური დაზიანების გამო ალკოჰოლის მიღების ფონზე. თავდაცვის სამინისტრო დუმს იმის მიუხედავად, რომ სამხედროს გული შეტევა თვითონების დროს დაიწყო, სამინისტრო პასუხისმგებლობას იხსნის. კურიერს გვითხრეს, რომ სიკვდილი სამხედრო ნაწილის ტერიტორიის გარეთ დაფიქსირდა და ამიტომ ვერ ილაპარაკებენ. ხდება თუ არა ფულის დაზოგვის მიზნით ჯარისკაცების საბუთების გაყალბება, ამ მძიმე ბრალდებას მინისტრი იზორია არ პასუხობს. გარდაცვლილის ოჯახის წევრების მხრიდან ბრალდების კიდევ ერთი ადრესატი სადაზღვეო კომპანია. სამხედრო მოსამსახურეების დაზღვევას GPI ჰოლდინგი უზრუნველყოფს. ხელშეკრულების მიხედვით სწორედ მათ უნდა გადაუხადონ კომპენსაცია ოჯახს სამხედროს პოლიგონზე გარდაცვალების შემთხვევაში. გაიცემა თუ არა კომპენსაცია რაიმე კონკრეტულ შემთხვევაზე, ამას სჭირდება ჩვენი ექსპერტების ჩართულობა, იმიტომ რომ კონტრაქტი, რომელიც გაფორმებულია თავდაცვის სამინისტროსთან, ცხადია ამ დაზღვევას აქვს თავისი პირობები. და ყველა кейსის შესწავლა, ასე თქვა, ხდება გარკვეული დოკუმენტაციის საფუძველზე, არ არის დამოკიდებული კომპენსაციის გაცემა იმაზე, რა იქნება, ასე თქვა, აღმოჩენილი სიხშირე სხვა რამეზე, არც დოკუმენტი გაგვაჩნია ჯერ და არც ხელმოწერილი განაცხადი, რომელიც როგორც წესი და რიგია, ისე აუცილებლად უნდა გამოგვიგზავნოს ოჯახის წევრებმა, ეს ჯერ ხელთ არ გვაქვს და შესაბამისად რაიმე კონკრეტული პასუხის გაცემა, თუნდაც რაღაც ალბათობით, ამ წუთში ნამდვილად არ შეგვიძლია. 31 წლის კაპრალ მირზა ჩაჩუას გარდაცვალების საქმე მისი ოჯახისთვის ამ დრომდე ბურუსით არის მოცული. ოფიციალურ დასკვნას არ ენდობიან და დახმარებას ითხოვენ, რომ ხელახლა ექსპერტიზა ჩატარდეს. გვამიდან განმეორებითი სინჯების აღების შემდეგ ჩაჩუებს უკვე გადაწყვეტილი აქვთ, რომ სიმართლის ძიება სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში სცადონ.